Ხეს ძალიან საინტერესო თემის შესახებ უნდა ვისაუბროთ. Ეს არის როლი, ამპლუა, იმიჯი და თვით დამკვიდრება. Zogadat is ampluva da roli, romosats virgebt aseve is tu rogor imidži gvaqs da rogor aghvikvamen garshemqopebi. Dicilot gansazgvlavs rogor sazogadoebis damokidebuleba chvens mimart aseve sakutari tavis sor pozitsionirebas rogor profesiashe aseve zogadat sociumshi dametakhvebi. Ki. Profesia getakhvebit. Kakha da tu ra aris profesiuli tsarmatebis mtavari gasakhebi, randomnat gansazgvlavs imidži da konkretuli ampluis morgeba chvens tsarmatebas, ai am qvelapris shesakheb chvens stumreb ერთად ვისაუბრებთ ტელეწამყვანი ნუკი კოშკელიშვილი და PR მენეჯერი ხატია შამოგია შემოგვიერთდებიან ახლა სტუდიაში. მოგესალმებით. ორი ცეცხლოვანი ხალხი. ხალხი გაქვს უკეთესი აკეთეთ. მირჩევი. როლი, ამპლუა, იმიჯი, არ ვიცი, მაგრამ ორივე რომ ნამდვილად გამორჩეულები ხართ ეს ვიცი. სტუდია და როგორ მიყვარხართ. თქვენ ძალიან გვიყვარხართ და ძალიან გვიყვარს თქვენი მოსვლა ყოველთვის. ჩვენც. დადებითი ენერგეტიკა უკვე იგრძნობს. Mizes vedzept raze da kvati jots. Ai tu dimetus gavi guzept kven khart khoit. Didi didi matu. Da vitskot temas roma ravtsdet. Tkveni gadmosakhedidan ras gansaz ra gansazgvravs adamenis tsarmatebas. Konkretuli magalitebitats visaobrots da ubral tsarmodgena tkveni rogoria. Da tkveni imidži sitkvaze amplua aris is mtavari ganmsazgvreli rogor tsarmovachent tas. Ai ra rosazgvrel. Ra dagezmarat tavis tamkudrebashi kho ragatsa. Ki. Mesert mgonia ro am bolodros ki arda qoveltvis arastsoret gvesmis sitkva tsarmateba. Mgonia ro წარმატებული ნიშნავს ფულიანს, მაგარ ვიძე უნდა იყოს, წარმატებული უნდა იყოს, ანუ ცნობადი უნდა იყოს. აი ეს არც არ არის ეს წარმატება. წარმატებული ხარ მაშინ, როდესაც შინაგანად ბედნიერი ხარ. მე შეიძლება სახლში ვიჯდე, მყავდეს 10 შვილი და მე ვიყო წარმატებული დედა, იმიტომ რომ გავზარდო 10 საოცარი ადამიანი. აი წარმატება ძალიან ისეთია, რა გაჩნია რაში წარმატება. აი შეიძლება იყოს წარმატებული, არ ვიცი, წარმატებული მუსიკოსი, ხო? მუსიკოსი წარმატებული. პროფესიულ წარმატებას. პროფესიულ წარმატებაზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. ეს შინაგანი ბედნიერება რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი ამაზე ორი რეალიზებული წარმატებული ხარ. ეს მთავარი, ეს ყველაზე მთავარი არის, აი და ამაზე ზუსტად ვიცი, ეს არის შრომის მოყოლება. აი მე ხვალ რომ გადაწყვიტე რომ ვიმღერო და ვმღერი საოცრად საშინლად. ჩემზე ცუდად ალბათ ამიერ საქართველოს. მე ვარ, მე ვინც ჩემზე ცუდად. ხო იცი რა საშინლად. არ ვერ დაგეთანხმები. ხო და აი რომ გადაწყვიტე რომ უნდა ვიმღერო და ამას მიუძღვნა იმაზე მეტი დრო ვიდრე ხო იცი ნიჭიერია მაგრამ ზარმაციები რომ ყველაფერს გავა, ყველაფერი გამოგივა. თავარია მიზანი დაისახო და ამ მიზნისკენ აი 120% ასე ვთქვათ. ხო, მაგრამ რაღაც არის მე მგონი უნარებიც, რომელიც თითქოს რაღაცა გენეტიკურად მოყვება, არა? და მე მგონი რომ ალბათ თავარია ამ უნარების აღმოჩენა საკუთარ თავში, რომ წარმატებას მიაღწიო, იმიტომ კი რომ ვიღაცამ გაგისნოს, არ რეალურად შეძლო სამყაროსთან ურთიერთობა ამ უნარებს. საკუთარი თავის რეალიზება შეძლო. ხო, შენ უნდა რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა აღმოაჩინო რა მოგწონს, ახლა მე სიმღერა არ მომწონს შესაძლოა და აი რა გასარჩევია. სწორი მიზნის ძიება, აღმოჩენა და შემდეგ ამისკენ სწრაფვა. კი, ხატია. ა მე მგონი რომ ფულიანი და კარგუზიძეც არ არის ცოდი. არ ვიტყოდი. იმიტომ რომ ვერც ფულსი შოვი წარმატების გარეშე და ვერც ვიძე ვერ იქნები ასე ვთქვათ. თუ არ ხარ პროფესიაში წარმატებული? პროფესიაში წარმატებული, იმიტომ რომ იმასაც ხო რაღაცა წარმატება იმ ჩემი აზრით არის სწორად არჩეული პროფესია. და ცოდნა, თუ ცოდნა არა გაქვს იმ პროფესიაში, რა პროფესიასაც ირჩევ, რაც არ უნდა იმ მუშაობაში, რაც ნუკი თქვა, მე გულისხმობ იმასაც, რომ ჯერ ცოდნა უნდა, ჯერ არის ბაზისი და მერე მოდის უკვე იმ უნარის განვითარება, რაც კახამ თქვა. აა მე მგონია, რომ ხა რაც არ უნდა სიმღერაზე ვიარო, სულ რომ ანანა მორჩილაძემ ამეცადინოს, მაინც ვერ გამოვაჩ ჩემგან, იმიტომ რომ აი ის თუ ბუნებამცა რო შველა მარტო აღზრდა რას უშველის. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი სწორედ წარმატებაში მაინც წარმატება ხო მაგრამ არა პროფესიულზე აქვს პროფესიულზე რაც მაგრად მიუდგები ისწავლი მე მგონი რომ შეიძლება შრომის მოყარეობით წავლით ხო მაგრამ რაღაცა ცოტა უნდა შეგიწყოს ხელი ხა შეიძლება ხო მაინც სიმღერის მაგალითს ვიღებთ ამა
Nu ai meșuide, tu ești mi-o mega da ghihtit, da ca da vedem ide, da problema are mobil, ca el a pers gada, ca el a pers ai. Ce da naglit sunt, ai arunc. Gada ca bine. Mega da vihe. Polos. Ai un coincid cu ce mi-o ard. Ne, nimic, mereu cu spatele ce o hed. Nahle, ca ai tirat să bicornie te ha. Mara, nahle, ai schva magalit te ha, meci, hoi, vigățes, ai arșemit, ai schoenie, da, vei tu armi, pasu, ha, mereu, ai zalian gan, mi-ți tira albat, rugur, rugur, uheșat gamu, da, mara, nahle, ami tu mere, ar țara. Homer, și eu de ghiho mi-a ți ai man. Hoda, ai nahle, nagli, e gam tanit sunt, ai, hoda, gați, e gamu, ți-e țarțin, ai bebe. Acvaro, da? Tu dacă ești eu acvaro, da? Mă gândesc că robi diro. Am de net nici nu lovani, ai egeti gambeda oba. Mere rogur da srul da este istoria. Ar rogur da srul da, ha imt am stvara eu an da magram. Ho, anu is. Moi nici adam ia nici ho. Realat gone bashi ca usuk tabi. Da, da nici nu lovani n-a bici gadat gadat. Tu ton man, ra da da sa pase belie. Ar da an cardi oba. Da sa bami sa. Ar da an ibu is mai bai sit ro mas is set da an unda is profesia. Roa, ყველა ფერზე წავშალია, ნუ რეალურად სამშვილოა. Თუ არ მოგეწონა, თუ არ გჭირდება, ეგეთ კომპრომისზე თავის საქმეში იშვიათად ვინმე თუ წავიდეს. შესაბამისად, შენი თავის შეთავაზება გადასარევია, იმიტომ რომ მაინც იმსახურებ იქ ხოთას, ხო? მაგრამ აი ნუ კი რა თქვა, აი გაწევა და ჩამო. არა, მაგას ბეჭდები ვერ შევიდა. არა, ეს შეთავაზება. ეს მე არც მომწონს სიმართლე რომ გითხრა. ხო. ვინ არის შეზე უკეთესი? ვინ არის გაწევა? ხო, გეუბნები ახლა მე ბებიჩემ რა გასწორდი, ნახრა კარგი ტანი გაქვს, წინწადი, წინწადი. Ar gamomdis, ar gamomdis, ar gamomdis, ar gamomdis, șinaganat, ar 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 șinaganat, Sulat ar mi-a mașinia, ar astoria, mi-a mașinia, ar astoria, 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 ar
ან რთული ან ზღარის დაცვა. ხო, ეს რაღაცა შინაგან კულტურაზე გადის, როგორც ალბათ ასაკსაც ხლა. კი ბატონო, იმიტომ რომ ხა როცა რაღაცა ბევრი გაქ უკვე გაკეთებული, ხა გაიწიეთ, აღარ სთავაზობ თავს, იმიტომ რომ ისედაც რაღაც. ეს არის რაღაცა მგონია უფრო 30 წლის ეტაპზე, როცა თავის დამკვიდრება გინდა და როცა უკვე შენი საქმე მეტ ნაკლებად მაინც გაკეთებული გაქ და გიცნობს. ხო, მაინც მე მგონი აღარ გჭირდება ასავი თვითონ. ხო, რაღაცა თითქოს სტატუსი გაქვს და იცი რომ ისედაც გაახსენდები თუ დაჭირდება, ხო? იცი. მე სულ არასდროს არ მგონია ეგრე. მე მგონია რომ ყველას ვავიწყდები და გავახსენდები და ახალ ვიღას გავახსენდები. არა, ვის ამდენი წელია ხართ აქტუალურები მოხსნადები. ეხა ძალიან სულ რაღაცას კი არ ვიტყვი, მაგრამ ჩემს სფეროში გადაგიყვანთ ტყუპი და ლომი. ხო? ხედავ როგორი ის არის მიდგომა სხვანაირად. ან სხვა. არ და საგრიმეროში მე უნებოდი ტყუპი და ლომი ერთად უნდა იყვნენ და რა. უნდა იყვნენ, მაგრამ ნახე ლომი არ მივა და არ ეტყვის რომ მე ვარსებობ გაგახსენდები. ბინარული მიდგომები გაქვს. ხო, მაგრამ ნახე? ნახე? ლომი ზის და ფიქრობს რომ მე ამხელ გამოცდილების ვარ, მე ამდენი წამიყვანია, უკვე სტატუსი მაქვს და აა მე არ ფიქრობ ეგრე. ხო და მე ფიქრობ აი პროფესია, პროფესიული წინსვლა, პროფესიული გზა და იმიჯი. რამდენად ავსებს ერთმანეთს, რამდენად საჭიროა კონკრეტული პროფესიისთვის კონკრეტული იმიჯის მორგება და როლის მორგება. აი საერთოდ ზოგადად იმიჯს ამხელა მნიშვნელობა აქვს და აი ხო არსებობს უცხოეთში საქართველოსში ისეთი მაგალითები რომ ადამიანი რომელიც ამ თავის იმიჯს დაფოფინებს შეიძლება თავი კონდეს გასაღებული ბევრად უფრო უკეთესად ვიდრე სხვა რომელიც ამ იმიჯს არ უთხრდება მაგრამ არის მასზე ნიჭიერი მასზე კარგი სიტყვაზე რაღაც კონკრეტულ პროფესიაში ასეთი შემთხვევებით ვიცით და პირიქით ანუ აი რამხელა მნიშვნელობა აქვს იმიჯს ვიცი რა ჩვენს საზოგადოებაში ყველაფერი ცხადება ხა ჩვენ ამ ქალაქში ვცხოვრობთ და ყველამ ვიცით ესეთი ეგრეთ წოდებული fake იმიჯები რომელიც შეფუთულია და იმდენად ყალბია რომ ხანდახან გაგვცინებია მაგრამ ის და ეკრანზე როგორც ჩანს ეკრანზე მithumetes კამერას ხო ვერაფერს ვერ გამოაპარებ და ყველამ ყველაფერი მაინც იცის ეს იმიჯი ადრე თუ გვიან მაინც იმცხრება და მაინც რჩები ის იმიტომ რომ ყველამ იცის მაგრამ სწორად შერჩეული და მორგებული იმიჯი რომ ეს იმიჯი ხო შენით ბუნებრივად ორგანულად გერგება რომ ხარ აი ასეთი ჩვეულებრივად კი არ ფიქრობ ეს იმიჯი უნდა შეიქმნა და აი პროფესიასთან მისადაგებული როცა ხარ პროფესიონალი იმ იმიჯს ირგებ და როცა შენი საქმე არ არის და ალბათ აკეთებ მაგრამ არ არის შენი საქმე ეს შენი იმიჯის ნაწილი ალბათ ვერასოდეს ვერ გახდება და ჩემი აზრით აი იმიჯს ამ ქალაქში მithumetas როცა ყველა ერთმანეთს ვისაუბრებ თვითონ ამ ქვეყანაში ეხა რეპუტაციაზე ვაპარავთ თუ იმიჯს არ არის იმიჯი ეს საზოგადოებაში აი მე მგონია რომ კომუნიკაციას ადამიანებთან ანუ საზოგადოებასთან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ხო გაგიგი ეთრე მაგარი პროფესიონალი, მაგრამ აი არ შემილია რა მაგასთან თანამშრომლობა. ანუ ესეც იმიჯის უმნიშვნელო. აი ეგ უკვე რეპუტაციაა. აი მე მგონი რომ მე მგონი რომ იმიჯში საერთოდ ხომ არა, აი მაგალითად ხა მე ხვალ პრეზიდენტი ვერ გავხდები, იმიტომ რომ ნახე ვის რა შეჭirdება ჩემს. აი იმიტომ ნახე აი იმიჯი არ მაქვს, არავა რა წარმოსადეგი გოგო. ისეთი სერი აი არიტყვიან რომ ეგ როგორი გოგო, როგორი ოჯახიდან მოდის, როგორი სერი მაგისგან ცუდი სიტყვა და კი არა. პირველი ლედი რო გახდე? პირველი ლედი და ეგეთი მარტივი რაღაცები ყველა. ხო, ანუ აი რამე. არა, იმიჯი რა, დიპლომატს უნდა ეცოს რაღაცა გაგა. არა, მე ვიზუალური იმიჯი არ მიგულისხმობ, ეს ლიანად იმიჯი ადამიანების. ყველაფერი ერთად აი არიტყვის სისულელეს პირდაპირ ეთერში, მაგალითად ვიღაცა სერიოზული ექიმი, ნეიროქირურგი არ წამოაყრანტალებს რაღაც. სულ პატარა ვიყავ, მაშინ 18 წლის ვიყავი. დავიწყე სხვა შეს თქვენთან დილაში მუშაობა და ამერიკას რაღაცა ფილმზე. და ფილმაო გამიხარდა ძალიან. ფილმი ხო შემდგარ მსახებელ სულ მინდა რომ სადმე დამპატიჟო და მათამაშო და აუ ფილმი და ნუ ფილმი იყო რაღაცა ჰმმ უნდა გამეკეთებინა რა შიშველი უნდა ყოფილიყავი და მაშინ კომპლექსი კი არ მქონდა იმისი რომ შიშველი ყოფილიყავი მაგრამ ძალიან პირველი ნაბიჯები იყო და მაშინ ირკვეოდა ჩემი გზა წავიდოდა აქეთ თუ ჩემი გზა წავიდოდა აქეთ თუ აი ასე წავიდოდა და ავარჩიე მაშინ რომ არ მინდა იმის და მეხედოთ რომ მე ბევრჯერ გამიხდია ფოტოები მქონე აი ესეთი არ ესე არ მინდა დაწყება და ფიქრობ რომ აი მაშინ აი საწყეში მაინც უფრთხილდები იმიჯს იმიტომ რომ ნახე რაღაცნაირად ყალიბდება იმიჯი ასაკთან ერთად მე არ გულისხმობ მაინდა მაინც ტელევიზიაში ნებისმიერ პროფესიაში და თავიდან ცოტა უნდა ფრთხილად იყო რომ რაღაცა აი იარლი კი რასაც შენ ძახე არ გამოგეკიდოს და მე არ ვთქვა ეს ხომია მე მგონია რომ ეს სიფრთხილე ყოველთვის საჭიროა რაღაცა დოზი აი რაღაცა დოზი ხო რაღაცა დოზი ეს არ უნდა გადაიზარდოთ გადაიზარდოთ კომპლექსში. იმიზე კი არ ფიქრობ რომ ესეთი უნდა. ამაზე თუ დაიწყე ფიქრი ფეიკი ხარ. აი სუსტა. იმის შენი ცხოვრების წესი თუ შენი შინაგანი სამყარო თუ შენი ბექგრაუნდი გიქმნის და მე საზოგადოება ხავ რენტგენ
გენი ვითარი ხედავს რაც ხარ და ის იმიჯი ახა ან კითხვი ან რაღაც ვითარი ან გამიცინე ან გამლანძე რაღაც რეზუმეს გააკეთე ვისმეს და მე რეზუმეს პროფესიაში რამდენად მნიშვნელოვანია როგორი რეპუტაცია გექნება და რამდენად უნდა გაუფრთხილდეთ აი ამას რომ სხვა როგორ აღმიქვა ხო წარმატებაზე რამდენად დიდ გავლენას ახდენს კიდე რაღაც გამახსენ და აი ადრე ხო იყო რომ მაგათაც მსახიობი რომელიც სერიალში მონაწილეობდა აღარ უნდათ თითქოს კინოში რაც არ უნდა კარგი ყოფილიყო ანუ იყო ანუ ეს სერიალში მონაწილეობა მსახიობისთვის იყო მისი იმიჯის ასე ვთქვათ შელახა ტელევიზიაში მოსვლა თავიდან ბევრი რეჟისორია შემოთაშორის რომელიც არ დადის თეატრებში მსახიობებს არ ნახულობს და არის ის რეალური მათი პოტენციალი და შესაძლებლობა და რაღაცა ძალიან ზედაპირულად აფასებს ეს კიდე ცალკე პრობლემაა ხო ეგ ხო აი ხო ვთქვი რომ ელოდებოდი და გვასათანობა მე კიდე ის რას ვფიქრობ აი რეპუტაცია შეიძლება მაყურებელმა ორნაირად გაიგოს რა რეპუტაცია ის რაღაცნაირი ხელიდან გავარდნილია ეს ერთი რეპუტაცია და მეორე აი რამდენად ეთიკურია სამსახურში აი მუშაობის ეთიკა აი პირველი მოდის ბოლო მიდის ყოველთვის დროზეა ყველაზე მშრომლებთან ხო აი თანამშრომლებთან ურთიერთობა ამიტომ გონია რომ რეპუტაცია აი როგორი გოგოა უი მე ეს ისეთი გოგოა აი ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია უფრო მნიშვნელოვანია მაგრამ აი ნახე აი ოპერატორი მაგალითად ხო როგორც უდი ხასიათებიც არ უნდა ეს თუ ეს ოპერატორი იმას გადაიღებს, რასაც სხვა, ვისაც გადასარევი ხასიათები აქვს, კარგი ოჯახიდან არის და მშვენიერი ცოლი ყავს, იმაზე კარგად თუ იმ უჟმურმა გადაიღო, ის უჟმური გირჩევნია, იმიტომ რომ პროფესიონალია. იმიტომ რომ პროფესიონალია, დიდი მნიშვნელობა აქვს პროფესიონალიზმს, ეხლა რომ ჩამოვყალიბდე, უდიდესი მნიშვნელობა სწორად არჩეულ პროფესიას პროფესიონალიზმს და იმ რეპუტაციას, ანუ ურთიერთობებს გარშემო მყოფებთან, ვისთანაც, იმიტომ რომ დაძაბული სამსახური არავის არ უნდა და აქედან დასკვნა მეგობრებო მიდი, შეაჯამე და წარმატებულები. პირველი, უნდა გავიგო ზუსტად რა გვინდა, ბატონო, რომ გაიგებ რა გინდა. არ უნდა იფიქრო, რომ აი ძალიან იჭერი ვარ და ყველა ვარიანტში გამივიო. არა, უნდა ისწავლო ეს საქმე ძალიან კარგად. მერე უნდა გაიგო ის, რომ კი ბატონო, ვიცი ჩემი საქმე, ვიცი რა მინდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა გავზარმაცდე და დავაგვიანო არ. ესე იგი, სამსახურეობრივი ეთიკა უნდა იყოს მაღალი და ყოველთვის უნდა გაიზარდო, როგორ მაღლაც არ უნდა იდგე, ერთი წამით არი ფიქრო, რომ უკვე მაღლა ხარ და საკმარისია. გაიზარდე, განვითარდი წინ და არ ინერვიულოთ ყოველთვის შესთავაზეთ თქვენი თავი თუ გაქვთ მაგალითად რაიმე არ ტეხავს რომ მიხვიდე და თქვა რომ აი მიიღარ მოკლედ ისწავლეთ ისრომეთ სწორად შეარჩიეთ თქვენთვის ასურველი საქმე ეცადეთ რომ შეიყვაროთ კიდეც და ისე აკეთოთ ეს საქმე და ყველაფერი კარგად იქნება იყავით თავაზიანები რაც მთავარია ადამიანების მიმართ კი ბატონო და ყველაფერი გამოვა აუცილებლად დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩვენს საოცარ სტუმრებს